გამარჯობათ, ხალხნო, ესე იგი გაგიკვირდებოდათ ეს ვიდეო რომ იდება ბეგი ბეგიზე. ჩაპაუზებულია ბექ. ბეგი ბეგიზე. მაგრამ მინდა გითხრათ რომ ჩემს არხზე, რადგან CS:GO-ს ამ საიტებზე არის პრობლემა ვიდეოებზე, გადმოვიტანე ეს კონტენტი აქ და კვირაში რამოდენიმე დღე უბრალოდ შეგაწუხებთ ხოლმე. თუ პროსტა შეგხვდებათ ვიდეო და ამოგიგდებთ ამ ვიდეოს, პროსტა დაალაიქეთ ხოლმე, სხვა არაფერი არაა საჭირო. რავი, დიდად მე მგონი ამ ვიდეოებით არ შეწუხდები და ვისაც ისედაც გევასებათ ეს ყუთების გახსნები და რაღაცეები, შეგიძლიათ ჩაუჯდეთ. აღწერაში იქნება დანარჩენი ის, რაც გაინტერესებთ ხოლმე მოსამატებლად რაღაც რაღაცეების. ესე იგი მე კაზანჯა და კაფჩონა ვართ. კაფჩონა. ახალი ყუთებია რაღაც? არ ვიცი. ამას გაუტესტავ, მოდი. კაფჩონი. დიდი ხნის შემდეგ აი ამ ყუთს უნდა მოვუგო ეხ. გადაჩვეული ვარ დედას გეფიცები ამ ვიდეოებს. ოპ. დავაი. ნუ ეს მომეწონა ეხ. ნუ დავაი. ჩვენია? არა. არა. მარცხნივ დაჭირ. ხო გითხარი, მარცხნივ დააყენე თქო. კაფჩონა არა იმენა. ხო გითხარი ბიჭო. ჩვეულებრივ ჰეითერია რა. მოდი ესეც გავტესტოთ. რო გითხარი მას ეფექტს იტკენ. დიდი ხნის მერე მინდა რომ მოგებით დავბრუნდეთ რა. ან ზახვი. მეორე ჯობია ალბათ. მოდი, აი აქ გაჩერდება. ეს თუ დააგდე ლეგენდა ხარ. კარგი. და დავაგდე. არა, ბიჭო, როგორ რაღაც შეცვალეს თუ რატომ ნელდება ესე მალე? ხო, რაღაც ძალიან ზედმეტად მალე ნელდება. მე მეგონა რომ კარგი კაი, მითხარი, კაზანჯ, შენ რა გინდა ის მითხარი ზამო? მე კი გეტყვი, მაგრამ რა სჭირს ამდენ ქეისე გამორთული რო? არ ვიცი. შეხედე, ნახევარი ქეისები გათიშულია. არ ვიცი, ნახვა და. აი, სტილ სამურაი გამიხსენება ორი ცალი. აი ეგ მანდ რო გაქვს. გემოვნება კაი. გემოვნება იცის. აი იყოს სამი რა. თავის ფული არაა ხალხო რა ენალა. იდი ბიჭო. ვახშენ. აუ რა გაასწორებდა. აუ რა კაი იქნებოდა ერთი წელი რომ გაესწრო. აი ექსკლუზივი პირდაპირ ეთერში. კაი არა კარგი. მე ვარ და ბიჭო. ეს დავარდა. ჩემი იმენა კიდოში. მე გაწურია. აგი 2x ეკაფსონ და საითაბ, ა? მარცხნივ ემას. კაი. რა ვარი ჰანცმენი გაგვაქვს. აუ შენი დედას რა. ბიჭო რა კიდე იმ მხარეს გაჩერდა ზუსტად ის. ახლა ადასვავ რა. აუ ხდება ძმა ქეისები აღარ გვაქვს. ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა. ოპა. ეს ცუდად. ის ახალია აშკარად რაღაცა? აუ. ო პერსონაჟი, ოხ შენი. ოპა. ვა, პერსონაჟი გაიძვირე ღირს. კაი, მოდი 5x და კაზანჯ შენ მითხარი ზუსტად. აი ესე ვატრიალებ და გააჩერე აი, მითხარი. აი წეხან სადაც გააჩერე მარცხენა მხარეს, აი იმანდ, აი მარცხნივ, აი იმანდ, აი ეგრე, გაუშვი. ამდენი მარჯვნივ რადგან იყო, ეხლა მარცხნივ მოწევს. მიდი რა ხუი. ეხ კიდე მარჯვნივ დასვა, აუ, ჩემისა. რაღაც კარგად წამოიღო. დანა დააგდე. დანა დააგდე. საშინელება. ოხ, რა საშინელი შეხედე რა ღირსი ეს ჩემი. ხო რღადაო ბიჭო, ეს რა უბედურება. მარტო მაგან ამოიღო ქეისის ის. ეს რა ჯანდაბაა, ეს ჩარმია თუ რა? ფრელოკი. დავაი. მაგიმი არ მეწინოს ზემ. დავარდა. მიდი შენი. შენი დედავადი. უ ბლე. რა 2% დააგდე ალბათ. ძალიან მეწყინა. კავჩონა მეტყვის, ახლა მაშინ რომელი? დავაი ჩემო. აგე ქვემოთ ქვემოთ. აი ეს Trinity Force-ი რო არ. ხუთი წელი? გოუში ხუთი. გოუში ხუთი წელი. რა ენაყრება ადამიანი, რა გაუშვა, რეხინი, წავიდა, მიდი, ძამი. კაი ბიჭო. ჩემი რა ხდება, ჰე. ზო, გახსენ. კარგი. 100 დოლარში კაი 5 დოლარი დააგდე. გახსენ შეგიძლია შენი ჰეითერი. ანა შენი ან დააქცი. კამბექი გინდათ? მე ამდენ კამბექი გინდათ? უყურეთ ახლა. ოღონდ მართლა. აი ამდენი ხნის მერე კამბექი ხო გინდოდათ? ეს ადრენალინ მედიუმ რატო წერია ბექაზე? საშუალო მოაქვს რა. ო აა ნუ აი მედიუმ ადრენალინი ყოფილა 300 დოლარში 50. მოდი აბა. ბინება როგორ არის ხოლმე? როგორ იზამ? მე მინდა რა. ეს მედიუმია ძმა. ექსკლუზივი გთხოვ რა. რამდენი ხელთათმანია ძმა თვალები ამ. ოპ, მოხდა ერთი. უგრეიდი 5x. მიდი რა. არა. აი ძალიან ადრე ეხა დასვა აქ. ეხა დასვა იქ. სადაც აყენებს იმის საპირისპირო მხარეს ჩერდება. დედას გეფიცებ. ჩემი საწინააღმდეგო გძამი რამე? არა, ეს ხუთი არ მინდა. არ მომწონს. შევხედე და არ მომეწონა. შევხედე და ვეღარა ვცნობ ნუ თუ შენახარ. ვაიმე ბიჭო. 2 დოლარი დაგაგლდა. მიდი გააძრე რა. მიდი რაცხანაირად. ხაროშ. ნუ რავი გაასწორო. ბოჭოლი ბრეჩკას უშვები. ამაზე კარგი მე გავიტანდი ვიდეოსთვის ვერ იქნებოდა ხალხო. პროსტო რა შეგხვდებათ ხოლმე ეს ვიდეოები დაალაიქეთ რა, არ დაგეზაროთ, ჩემი თხოვნა იქნება და თუ ამ ვიდეოებს დაალაიქებთ, მაშინ რაღაცეები აქ შეიძლება საიტზე მოხდეს რა, წათამაშება და რაღაცეები, მთელი ამბები. ვნახოთ როგორი აქტიურობა იქნება. გაკოცეთ დროებით შემდეგ ვიდეომდე.